აუ, მაგარი დაბადების დღე გააძრო ელენემ. ძალიან კაი პუნტია. გოგო, კი, ძალიან მაგარი სახლი და ესო ქონია, ხო იცი? ო, გეხვეწებით ეკლას მე მაქცევინე რა ყურადღება, ძალიან ბევრს რაღაც სიცვლელეს გააკეთებს ეგ. კი, ვადევნებ თვალს, ახლა ტუალეტშია გასული. ისე თავის დაბადების დღეზე ელენეს ეს ძონძირვარ შეეცვა არ შეიძლებოდა? შეხედე რა აცვია. ლენტი. ელე, ჩირს გაგიმარჯოს. ძალიან მაგარ ფორმაში ხარ. რა შვებით გოგოებო, ძალიან მაგრა ვერთობით, ხო? მეექვსე კოქტეილსა უკვე და არაფერი არ მეტყობა. გოგო, ფეხსაცმელები სად წაიღე? ბაზარი ჩუსტებით ხარ გამოსული. წადი დროზე გამოიცვალე ახლა, ეს არ დაგინახოს. კიკო, გაყევი რა. ვა, ლიზი, რა ვახარ? ანასტასია, რა ჭირს თეკლას? ბევრი დალია? ძალიან ბარბაცებს მე მგონი, ხო? თექლა? არა გოგო, საერთოდ არ სვავს ეს. ამას ხო ხელი ქონდა მოტეხილი და მაგიტო დადის ესე. კაი, გნახავ მერე. კაი, მიდი, მიდი. აუ, დიჯეი, იცი რა ჩართო? I'm still Jenny from the ხო ხვდები რომელზეც გეუბნები? ძალიან მაგარი. აუ, თექლა გამაგიჟებს გეპიწები რა. სასტავი აუში ბანობს და წეღან ხო იცი ამას გოგო რო არ დაევასა. არაყი დაასხა გოგო თავზე და მერე მოატყუა რომ წყალიაო. არაყი რო დაასხა მაგის მერე სანთებელი ცეცხლი უნდა წაეყიდებინა თავზე. აი ძალიან მთვრალია. აუ, უკვე ძალიან საშიშ ფაზაშია შესული და ხო არ წავიდეთ. ერთი წუთი ყურადღება თუ შეიძლება. თეკლას ხმა? სად არის? აუ, თექლა სახლის სახურავზეა ასული. Go girl! სახურავზე როგორ ავიდა? აი ხლა მინდა რომ ყველა გადავხტეთ თავისი და დავამტკიცოთ რომ ყველაზე მაგრები ვართ. თექლა არ გადმოხტე, გაგიჟდი? გეხვეწები ვინმე ჩამოიყვანით რა. არ გადმოხტე. აუ, მოკვდა.